ერთაგის ფარგლებში საგანმანათლებლო სივრცეებს არ გავწდებით და ვისაუბრებთ სკოლებში ჯანსაღი და უსაფრთხო კვების მნიშვნელობის შესახებ, სასკოლო ბუფეტებში არსებული მდგომარეობის გამოსწორებითა და ამ სფეროს რეგულირებით. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო 2017 წელს დაინტერესდა და მთელი რიგი რეკომენდაციებით შეიმუშავა. ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში ჯანსაღი კვების პრინციპების გატარება თუ საკვები გარემოს მოწესრიგება კვლავ აქტუალურ საკითხად რჩება, რადგანაც ის პირდაპირ კავშირშია მოსწავლისთვის სასკოლო ცხოვრებაში სხვადასხვა ტიპის დადების ცვლილებასთან. თემაზე უფრო მეც გვეტყვის მიხო იაშვილი, ის კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრის პროგრამის სკოლალაბის სტიპენდიანტია და ის უკვე გვერდება პირდაპირ ეთერში საღამო მშვიდობისა, მიხო. მოგესალმებით. როგორ მოწესრიგეთ? მიხო, მადლობა სტუმრობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო თემაზე უნდა ვისაუბროთ, თუ როგორია, ასე ვთქვათ, სასკოლო სივრცეში კვებისთვის აუცილებელი სივრცეები რამდენად არსებობს და როგორი რეალობაა. შეგვიძლია უკვე დავიწყოთ თემის მიმოხილვა და ერთგვარად მიმოვიხილოთ, თუ რა მდგომარეობა გვაქვს ამ პერიოდისთვის. ჩვენ ვახსენეთ, რომ 2017 წელს კიდევ ერთხელ დაინტერესდა სამინისტრო იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო ყველა სკოლა მსგავსი სივრცეებით, თუმცა ჯერ კიდევ პრობლემაა მსგავსი სივრცეების არარსებობა და დეფიციტი. დიახ. ну ხო, დღეისთვის სკოლებში ჯანსაღი კვების ორგანიზებასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ არარსებობს ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკა. ну ქვეყნის მასშტაბი განსაკუთრებით კი თქვათ, აი რეგიონებში ბევრი ესეთი სკოლა, სადაც კვების ობიექტი საერთოდ არ არსებობს. და აი ვთქვათ, ბოლო კვლევებს გადავხედოთ, ბოლო წლებში საქართველოს განხორციელებული კვლევების თანახმად შეგვიძლია ვნახოთ, რომ სასკოლო კვების მმართველებს ნამდვილად არსებობს პრობლემები. მაგალითად, ვთქვათ, დაწყებითი კლასების მოსწავლეების 35% აღნიშნავს, რომ სკოლაში არის მშიერი, რაც რა თქმა უნდა დაკავშირებულია მათ მიერ დაბალ აკადემიურ მოსწრებასთან. გარდა ამისა, ვთქვათ, თვისებურ კვლევებში პირად საუბრებში მოსწავლეები აღნიშნავენ, რომ ვთქვათ, ხშირად დილას ვერასწრებენ საუზმეს, ან არ საუზმობენ, საკვებს მიერთმევენ არარეგულარულად და ერთის სიტყვით მათ არ აქვთ კარგი კვებითი რეჟიმი. ამ ფაზე რა თქმა უნდა ძალიან დიდი როლის შესრულება შეუძლია სკოლას, იმიტომ რომ სასკოლო კვება შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი და მრავალმხრივი ინსტრუმენტი სკოლებში, სკოლებისა და სახელმწიფო ხელში, რომელსაც უამრავი პირდაპირ და არაპირდაპირი სარგების მოტანა შეუძლია. დიახ, აი მიხო, აი ამ საკითხით რომ გადავდეთ, თქვენ ახსენეთ როგორც პირდაპირი, ასე არაპირდაპირი სარგებელი, ჩვენ ყველანი სკოლაში ვსწავლობდით და ბუნებრივია იქ შესვენებაზე წასახემსებლად გასულა არ იყო მხოლოდ როდესაც რაღაცას ყიდულობდი, ეს რაღაც სოციალიზაციის ერთ-ერთი ადგილიც იყო, რითი შეიძლება რომ ეს კვებითი ობიექტები გარდა თქვა პირდაპირი მათი ფუნქციური დანიშნულების გარდა სხვა უკვე დანიშნულებაც შევძინოთ და როგორ შეიძლება რომ ისეთი ადგილები გახდეს, რაც მოსწავლის ესე თქვა არაფორმალურ განვითარებაზეც თქვა იქონიებს გავლენას. კი ბატონო, მადლობა ამ კითხვისთვის. ну სასკოლო კვების ობიექტის დანიშნულება სწორად აღნიშნეთ, შეიძლება იყოს თქვა რაღაც არაფორმალურიც ასე თქვა, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ერთგვარი არაფორმალური სივრცე, რომელიც ბავშვებს აძლევს შესაძლებლობას სოციალიზაციისა და ასევე თქვა შეიძლება მუშაობა თქვა ფუნქციური უნარჩვების განვითარებაზე. მაგალითად თქვა სასკოლო სასადილოებში შეიძლება თქვა ბავშვებს სწავლობენ თქვა გამომუშავებენ კვებით უნარჩვებს, თქვა იცავდნენ დიქს, გარდა ამისა იღებდნენ გადაწყვეტილებებს თქვა კვებასთან დაკავშირებით, ეჩვეოდნენ ამ მოკიდებულებას, ალაგებდნენ საკუთარ მაგიდას და ეს იყოს კიდევ ერთი სივრცე სოციალიზაციისა, სადაც ისინი განიხილავენ თქვა ყოველდღიურ ცხოვრებას. გარდა ამისა შეიძლება თქვა სასადილოების გამოყენება კიდევ უფრო მრავალფეროვანი აქტივობების ინტეგრირებისთვის სასწავლო პროცესში. თუ კი თქვა სკოლის ფუნქცია მხოლოდ კოგნიტური და სოციალური განვითარებასთან ერთად თქვა არის ცხოვრებისთვის მომზადებას ასე თქვა, მაშინ თქვა ბაზისური კულინარიული უნარჩვების განვითარებაც ერთ-ერთი ძალიან საჭირო უნარი არის. და სხვათა შორის მაგალითად სლოვენიაში არის ასეთი პროექტი, სადაც დაწყებითი კლასის ბავშვები ვარჩიშობენ ასე თქვა ჩანსარის საკვების მომზადებაში თვითონ. ასევე მიხო, ძალიან საინტერესო, როდესაც საუბრობთ მრავალფეროვანი აქტივობების შესახებ, რაც ხელს შეუწყობს ბავშვების კოგნიტური თუ სოციალიზაციისთვის აუცილებელი უნარჩვევების განვითარებას, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია სასადილო საკვების სივრცე დავინახოთ როგორც სოციალური უთანასწორობის აღმოფხვრის სივრცე. ამ მხრივ რა ცვლილება შეიძლება შეიტანოს ამ სივრცეების არსებობამ სკოლებში? კი ბატონო, ხანუ ესე იგი გაეროს ბავშვთა ფონდის 2017 წლის კვლევის მიხედვით შეიძლება თქვათ ამ კვლევის დაყრდნობით, რომ საქართველოში 50000 ბავშვი
უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს და ცხადია უფრო მეტი არის იმ მოსწავლეების რიცხვი, რომელთა ოჯახებიც ვერ უზრუნველყოფენ შვილის შანსარი კვებითი რეჟიმით. რა თქმა უნდა, ამ ფაზე სკოლა სერიოზული როლი შესრულება შეუძლია. თქვა, შეიძლება შეირჩეს მაგალითად მიზნობრივად რეგიონები, სადაც უფრო დგას ეს საჭიროება და ეს პრობლემები და ისინი სარგებლობდნენ მაგალითად უფასო სასკოლო სერვისებით, რისი პრაქტიკაც მსოფლიოში და ევროპაში გვხვდება, მაგალითად ფინეთში, მაგალითად შვედეთში არის უფასო სასკოლო კვების სერვისები, ან არის თქვა ჩეხოვთან ფასებში, მაგალითად დიდ ბრიტანეთში, ამერიკაში და ასე შემდეგ ბევრ განვითარებულ ქვეყანაში. ანუ ძალიან თქვა მარტივი კითხვაა ხო, უბრალოდ რატო არ შეიძლება რომ სახელმწიფომ შეიმუშაოს თქვა რაღაცა სასკოლო კვების პროგრამები, რომლებიც სწორედ მიზნობრივად ისეთ ადგილებს მომსახურება, სადაც პრობლემატური არის ეს საკითხი. მომსახურებისთვის ეს იქნება რა თქმა უნდა თქვა დიდი შვება და რა თქმა უნდა დადებით გავლენას იქონიებს და ბავშვების როგორც კოგნიტურ ისე ფიზიკურ განვითარებას. დიახ, მე ხო საინტერესო ასევე ჩვენ დავიწყეთ ერთგვარი საუბრები, როგორ შეიძლება რომ ეს სივრცეები გახდეს ამ სივრცეებს ალტერნატიული ფუნქციებიც შეიძინოს და ზოგადად საინტერესოა ჯანსაღი კვების პოპულარიზაციის თვალსაზრისით, როგორ წარმოგიდგენიათ რომ მაგალითად მომავალში მოსწავლეებმა მიიღონ და თავად თუნდაც გახდნენ კონტრიბუტორები აი ამ საქმიანობაში, ან თავად შეიძლება რაღაც აწარმოონ მასტერკლასები ჩატარდეს და ამ შემთხვევაში ვისი როლი იკვეთება რომ ეს საკითხები, ეს სერვისი რეალურად ჩვენ ხელულად მივიღო და უბრალოდ ეს საუბარი საუბრისთვის არ დარჩეს და რეალურად დაინერგოს ეს პროცესი. კი ბატონო, ხო, ნუ აი როგორც აღნიშნეთ, შეიძლება თქვა სლოვენიის მაგალითად გათვალისწინება, როდესაც თქვა რომ სლოვენიურ პროექტის ფარგლებში თქვა ბავშვები თვითონვე შედიან ასე თქვა სასკოლო სასადილოებში და თვითონვე ამზადებენ და სწავლობენ ჯანსაღი საკვების მომზადებას. Ну, ам თვალსაზრისით ეს შეიძლება თქვა პასუხისმგებლობა და როლი დაიკისეს როგორც სახელმწიფოს, ისე თქვა კერძო სექტორს და კერძო ინიციატივებს. და რა თქმა უნდა, პროპაგანდა ჯანსაღი კვებისა ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მიხო, ბოლოს კიდევ ერთხელ უნდა გკითხოთ შეჯამების სახით, აი როგორ ხედავთ სასკოლო კვების ადგილების სივრცეების დატვირთვას და სხვადასხვა ფუნქციით დატვირთვას სამომავლოდ და ვის რა წილი პასუხისმგებლობა შეიძლება დაეკისროს, როცა ვსაუბრობთ სკოლების გამართვას სასადილოებით და საკვები ობიექტებით. კი ბატონო. Ну, თქვათ, ფუნქციებს რაც შეეხება, ну თქვათ, შეიძლება თქვათ, პირველ რიგში რა თქმა უნდა, მთავარი ფუნქცია არის კვება, ხო? რასაც თქვათ, ასევე თანო აქვს, ну, მასთან პირდაპირ კავშირში მყოფი აკადემიური უნარების გამოძიება და мотиваციის გამოძიება, გარდა ამისა, ну, უთანასწორობის შემცირება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ასევე, ну, თქვათ, როგორც თქვით, არაფორმალური სივრცე, სადაც ხდება სოციალიზაცია, ასევე თქვათ, ფუნქციური უნარჩვევების განვითარება და კვებითი უნარჩვევების გამომუშავება. და ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა. ხო, ნუ ეს არის თქვათ ის ფუნქციები, რომლებიც სასკოლო კვების პროგრამებში და სასადილოებში შეიძლება რომ შეასრულოს. რაც შეეხება პასუხისმგებლობა და ფორმები, ვინ როგორ შეიძლება შეუწყოს ხელი ამ სასადილოების და საკვები ადგილების გამართვას. ну, პირველ რიგში უნდა არსებობდეს, თქვათ, ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკური ნება და სახელმწიფო, თქვათ, უნდა იზონოს იმაზე, რომ მოგვარდეს, ხო, ეს პრობლემა. მაგრამ გარდა ამისა, შეიძლება თქვათ, ბიზნესმაც გამოიჩინოს სოციალური პასუხისმგებლობა და ჩაერთოს ამ პრობლემის მოგვარებაში, დაეხმაროს სახელმწიფოს, თუნდაც თქვათ, იგივე რეგიონებში, სადაც პრობლემატურია, თუნდაც უბრალოდ კვებითი ობიექტის არსებობაც კი, აქ შეიძლება სწორედ ბიზნესმა გამოიჩინოს სოციალური პასუხისმგებლობა და დაეხმაროს სახელმწიფოს ამ თვალსაზრისით. ახლა პირველ რიგში რა თქმა უნდა სახელმწიფოს კეთილნების გამოჩენა იქნება. მიხო, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის და ჩვენც იმედი გვაქვს რომ ამ მიმართულებით სამომავლოდ გადაიდგმება კვენტინ აბიჯები. მიხო იეშვილი კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრის პროგრამის სკოლალაბის სტიპენდიანტი იყო ჩვენი გაცემის.